საღამომშვიდობის თქვენ დღის სტუმარს უყურებთ, მე თათა ჩიკვილაძე ვარ. არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე უკვე არბევენ ოპოზიციური პარტიების ოფისებს. ეს ამ საზოგადოებისთვის არ ახალია. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დაკითხვაზე იბარებენ ოპოზიციურად განწყობილ პოლიტიკოსებსა თუ ჟურნალისტებს. არც ესაა ახალი. რესპონდენტებსაც კი, ეს კი ნამდვილად ახალია. რა საქმიანობას ეწევა წინასაარჩევნო ცუსი, მაშინ როცა ქვეყანაში თავისუფლად შემოდიან და ცხოვრობენ დაქირავებული მკვლელები და ტერორისტები. მაშინ როცა ქვეყანაში უკვე კრიმინალების მხარდასაჭერი მრავალრიცხოვანი საეჭვო აქციებიც კი იმართება. როგორია ივანიშვილის და მისი ოცნების საარჩევნო სტრატეგია? ხომ არ იქნება ეს ტაქტიკა ჯიგრული, რაც რასაკვირველია კანონის გვერდისავლასა და მავნებლობის შენიღბას გულისხმობს კაი ბიჭურ გაგებაში. მაშინ როცა შეერთებული შტატების სენატორები ივანიშვილს პუტინის მოკავშირეს უწოდებენ, ოცნების ხელისუფლება კი რუსეთის აგენტობას ოპოზიციას აბრალებს. მაშინ როცა Facebook-ის ადმინისტრაცია ქართულ ოცნებას ანტიდასავლური კამპანიისა და ტროლებისა თუ ბოტების ქარხნების უკან ხედავს. კახაკალაძე კი ოპოზიციური არხების წინააღმდეგ გალაშქრებას იწყებს და სატელევიზიო არხების ლოგოებს სისხლში თხვრის, რის გამოც მას ჯიგრულ პონჩი ვლადიმერი, ანუ სისხლიანი მერიც კი შეარქვეს. მოკლედ, როგორია ივანიშვილის პოლიტიკური სტრატეგია, გეგმები და როგორი წინასაარჩევნო გარემო იქნება ქვეყანაში? ეს არის მთავარი კითხვა დღის სტუმრებთან. ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან სალომე სამადაშვილი, ხოლო ევროპული საქართველოდან გიგა ბოგერია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დღის სტუმრის პირველი სტუმარია ამ საღამოს სალომე სამადაშვილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მადლობთ მოწვევისთვის, მოგესალმებით. სალომე, ჩვენ ვნახეთ მედიაზე ზეწოლა, ოპოზიციური პარტიების ლიდერების სუსში დაბარება. ვნახეთ მათ შორის რესპონდენტების დაკითხვა ასევე სუსში. და ეს მაშინ როცა მაგალითად არ შემიძლია რო გვერდი აუარო იმ ფაქტს გარდაცვლილი 19 წლის ფეხბურთელის საქმეზე არასრულწლოვან მოწმეზე პოლიციაში ძალადობენ სასურველი ჩვენების მისაცემად. რა ეტაპზე ვართ ახლა და რა სტრატეგია აქვს ივანიშვილს არჩეული თქვენი აზრით და ქართულ ოცნებას? ხო, მე ვფიქრობ, რომ უკვე ძალიან ნათელია, რომ იმ ფონზე, რომელიც დღეს არის ქვეყანაში შექმნილი, ივანიშვილი ხვდება, აი როგორ ვკითხა, ინსტინქტურად, ზურგის ტვინით ხვდება, რომ დადგა ბოლო ჟამი მისი მმართველობისა ჩვენს ქვეყანაში. და აი როგორც ხდება ხოლმე ხშირად ეს ბოლო ეტაპი ხდება ყველაზე მძიმე, იმიტომ რომ აი ბოლო კუდის მოქნევა თუ შეიძლება ითქვას ურჩხულის ამ შემთხვევაში აი ოლიგარქიული პოლიტიკური რეჟიმის სახით, რომელიც აუცილებლად ოქტომბერში დასრულდება. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ხდება ფაქტიურად მობილიზაცია არა მხოლოდ იმ ხალხის, ვინც შერჩა ქართულ ოცნებას პოლიტიკოსებად, იმიტომ რომ ფაქტიურად ქართული ოცნება ჩამოიშალა ამ 8 წლის მანძილზე და იქ პოლიტიკოსები, როგორც ესეთი, ასე ვთქვათ, ძალიან ცოტა დარჩა. აი ეს ხალხი, ვინც დღეს კიდევ მზად არის, რომ ისაუბრობს ივანიშვილის სახელით, მათი მობილიზაცია ხდება იმ ადმინისტრაციული რესურსის მობილიზაცია, რასაც ხელისუფლება ყოველთვის იყენებს არჩევნების წინ და აქ, რა თქმა უნდა, ძალოვანი უწყებები სწორედ ამიტომ არიან, ხო, დაქვემდებარებაში პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის პირადი კადრების, რომ ისინი, ასე ვთქვათ, მოელიან, რომ შეასრულებენ ყველა დავალებას და შესაბამისად დაიწყო მიზანმიმართული, ასე ვთქვათ, მრავალკომპონენტიანი და სხვადასხვა ფრონტები გახსნა ხელისუფლება. ახლა ეს ყველაფერი იმ ფონზე, რომელიც არის შექმნილი საერთაშორისო ასპარეზზე ივანიშვილის რეჟიმთან მიმართებაში, არის არა მხოლოდ დამაზიანებელი არის ქვეყნისთვისაც, რა თქმა უნდა, ესეთი გარემო, ჩვენი ქვეყნისთვის იქნებოდა უკეთესი, რომ სხვანაირად წარიმართოს უკანასკნელი თვეები ივანიშვილის მმართველობის, მაგრამ პირველ რიგში დამაზიანებელია ეს ყველაფერი ბიძინა ივანიშვილის და იმ ხალხისთვის, ვინც აპირებს, რომ ხელი მოაწეროს აი ყველა ამ დავალებას, რომელსაც მიიღებს უახლოეს თვეებში ივანიშვილისგან. იმიტომ რომ ის, რაც ჩვენ მოვისმინეთ გუშინ, უпростоრად წავიკითხეთ სენატში წარდგენილ დოკუმენტში, ეს არის აი პირდაპირ, როგორ გითხრათ, ასე ვთქვათ, განგაშის სიგნალი, იმიტომ რომ შვიდად მიდიოდა განხილვა საბიუჯეტო პროცესის, მათ შორის საქართველოსთან თანამშრომლობის და ფინანსების სამხედრო დახმარების თვალსაზრისით და უცებ სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარეს, საგარეო ურთიერთობების კომიტეტის თავმჯდომარეს სპეციალურ დამატებას ამზადებს, რომელსაც ქვია პირდაპირ დემოკრატიის შეფასება დემოკრატიის ვითარების ქვეყანაში. ახლა მარტივი
ქვეყნისთვის უკეთესი და ჩვენი სახელმწიფოსთვის უკეთესი იქნებოდა, რომ ეს დოკუმენტი ძალიან ყურადღებით წაიკითხოს ივანიშვილმა და მისმა გუნდმა და დაიწყოს პირდაპირ ყველა იმ ყველაფრის შესრულება, რაც ასე ვთქვათ, არის მოწოდებული ამ დოკუმენტში. როგორ უნდა წაიკითხონ იმ ფონზე, როცა ამბობენ, რომ იქ არ წერია, რომ გიორგი რურუა პოლიტპატიმარი, ანუ ის სიტყვა ეთყობა გამოტოვეს. ხო, ეხლა ამ დოკუმენტში წერია, რომ გიორგი რურუას გათავისუფლება პირველ რიგში წერია, რომ მისი დაკავება უკავშირდება პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, мотивაციას და მეორე რაც წერია არის, რომ 8 მარტის შეთანხმების ნაწილი არის გიორგი რურუას გათავისუფლება. სიტყვა პოლიტპატიმარი იქ რო ასე ვთქვათ, აი ესე რომ გამოეცხადებინა და პოლიტიკური ნიშნით დაკავებული არ არის ძალიან განსხვავებული პოლიტპატიმარზე, მაგრამ პოლიტპატიმარი, როდესაც იწერება მსგავს დოკუმენტში, ეს ნიშნავს, რომ იქვე იმ დღესვე უნდა უბრალოდ დაიხუროს ყველანაირი თანამშრომლობა ამ ქვეყანასთან და გამოცხადდეს, რომ სანამ დემოკრატია არ აღდგება ამ ქვეყანაში, ჩვენ ვერ გავაგრძელებთ მილიარდების მიცემას, იმიტომ რომ დაახლოებით იქ მოხსენებულია 6 მილიარდამდე აქვს ჩადებული ამერიკის შეერთებულ შტატებს, მათ შორის ჩვენი სამხედრო შესაძლებლობების განვითარებაში. და სწორედ ამიტომ ეს დოკუმენტი არის, ასე ვთქვათ, კიდევ უტოვებს შანსს, აი ეს მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, უტოვებს შანსს ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებას, რომ მოიქცეს სწორედ და მისცეს ამითი შესაძლებლობა მათ შორის ჩვენს პარტნიორებს, რომ ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მძიმე, კიდევ უფრო არ დამძიმდეს ზეწოლა ჩვენს დღევანდელ ხელისუფლებაზე. გამოიყენებს ამ შანსს ქართული ოცნება? მე შემიძლია მხოლოდ გულწრფელად ვთქვა, რომ ბიძინა ივანიშვილის და მისი გარემოცვის პირდაპირ ინტერესებში არის ბევრად უფრო მეტად დღეს ვიდრე ვინმე სხვის ამ რეკომენდაციების მოსმენა და მათი შესრულება, იმიტომ რომ ივანიშვილი და გახარია და დანარჩენები ხელისუფლებას დატოვებენ ოქტომბერში ყველა შემთხვევაში, მაგრამ არსებობს სხვადასხვა მომავალი მათთვის, როდესაც ისინი დატოვებენ ქვეყანაში პოლიტიკურ ძალაუფლებას და ის რომ სენატში იცით რამოდენიმე პროცესი ხდება პარალელურად. ერთის მხრივ ხედავთ, რომ ყველაზე გავლენიანი, ალბათ სენატორი რიში არის ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე გავლენიანი ფიგურა შეიძლება ითქვას საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით სენატის, ასე ვთქვათ, სენატში საკუთარი როლიდან გამომდინარე. როდესაც ის მსგავს შესწორებას უკეთებს ინიცირებას. ამის პარალელურად რესპუბლიკური პარტიის სტრატეგიულ დოკუმენტში იწერება, რომ შენ ხარ რუსეთის მოკავშირე და სანქციების რეჟიმი უნდა განიხილოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შენთან მიმართებაში და ამის პარალელურად დაინიცირებულია უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში შესაბამისი აქტი, სადაც საუბარი არის უკვე სანქციებზე და ხელმომწერების რაოდენობა ამ აქტს ყოველდღე იზრდება. ეს ყველაფერი აი ეს ერთობლიობაში უნდა წაიკითხო, დაალაგო სურათი და მიხვდე თუ ასე ვთქვათ, მით უმეტეს ძალიან ბევრ ფულს იხდის ივანიშვილი ლობისტებში და მრჩევლებში. თვითონ თუ არ ესმის საერთაშორისო კონტექსტი და ვაშინგტონის კონტექსტი, მათ უნდა აუხსნან, რომ დღეს მის ინტერესებში არის ყურადღებით წაიკითხოს გუშინ რა დაწერა ბატონმა რიშმა და ძალიან ზედმიწევნით შეასრულოს ყველაფერი, რაც იმ დოკუმენტში წერია. ხო, აქაც თავების დათვლის პოლიტიკას მიყვეს ოღონდ ოცნებაში ხელი, როცა თქვენს რომ 13 კონგრესმენი აწერს მხოლოდ იმ დოკუმენტს ხელს, რომელიც თქვენ ახსენეთ, სადაც საუბარი არის სანქციებზე და ამ უკანასკნელ დოკუმენტზე, ჯინრიშის ინიცირებულზე თქვენს რომ ეს გიგაბოკერიას მეგობრობის ამერიკელებთან მეგობრობის შედეგი არის, რაც გულწრფელად ღიმილის მომგვრელი არის და რა ვიცი, თქვენ თუ გაქვთ ამაზე რაიმე სათქმელი, თუ არა და გადავიდეთ ისევ წინასაარჩევნო. ანუ გიგაბოკერია თქვენი სტუმარი იქნება და შეგიძლიათ მასთან გადაამოწმოთ ეს, მაგრამ მე რამდენადაც ხვდები, ჩემი ბრიფინგის შემდეგ გაიგო, ასე ვთქვათ, მან რომ ეს დოკუმენტი მიღებული იქნა, ეს აჩვენებს უბრალოდ იმას, რომ რამდენად მოწყვეტილია რეალობას ქართული ოცნება, რა თქმა უნდა, გიგაბოკერიას ისევე როგორც ბევრ ადამიანს საქართველოში აქვს კავშირები, მათ შორის სენატში თუ კონგრესში, მაგრამ სენატორები, კონგრესმენები და ზოგადად ვაშინგტონი არ იღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს რომელიმე ერთ ადამიანზე ან პოლიტიკურ გუნდზე, ასე ვთქვათ, და მათ ხედვაზე დაყრდნობით. ისინი მრავალ სხვადასხვა წყაროს ეყრდნობიან და სწორედ აი ამ მრავალი წყაროს გადამოწმების და მითითებულია სხვა შორის იმ დოკუმენტში მითითებულია, რომ ჩვენი ინფორმაციით, რომელიც მოდის მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებიდან საქართველოში და ასე შემდეგ, ვითარება არის, ასე ვთქვათ, შეფასებული ესე როგორც არის. ეს უბრალოდ აჩვენებს კიდევ ერთხელ, რომ საშიშად არაკომპეტენტური არის ქართული ოცნების მმართველი გუნდი. საშილად და საშიშად. საშიშად და საშინლად და სწორედ ამიტომ მინდა ვთქვა და კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ ისეთ რამ მე ვერ წარმომიდგენია მრავალი წლიანი გამოცდილება მაქვს საერთაშორისო ასპარეზზე მუშაობის და მე ვერ წარმომიდგენია, რომ ოდნავ
სინდისიანი მრჩეველი, ვინც დაქირავებული ყავს დღეს ბიძინა ივანიშვილს, მას არ ეუბნებოდეს, რომ მის ინტერესებშია დღეს გიორგი რურუას გათავისუფლებაც, საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებაც პოლიტიკური კონსენსუსის საფუძველზე და ეუთოს რეკომენდაციების დაუყოვნებლივ განხორციელებაც და ზოგადად მშვიდობიანი, ასე ვთქვათ, გზით ხელისუფლებიდან წასვლა, იმიტომ რომ ეს არის დღეს ერთადერთი ხსნა თავად ივანიშვილის. და ძალაუფლების ბაზე ანუ უბრალოდ ცუნება არ ქონდეთ, რომ ძალაუფლება სათავისოდ გამოიყენონ, ესეც ჩემი აზრით ერთ-ერთი მთავარი გზავნილი იყო ამ დოკუმენტში. ეს ცდუნება მე მგონი, რა თქმა უნდა, ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არათუ ეს ცდუნება არის, არამედ ივანიშვილი შეპყრობილია ამ იდეით და თავისი პოლიტიკაში მოსვლის დღიდან ჩვენ გვახსოვს, რომ მან შესთავაზა საზოგადოებას ხედვები, რომელიც 20-30-მდე, ასე ვთქვათ, გრძელდებოდა. და ზოგადად უცნაური ხედვები აქვს ამ ადამიანს, მოწყვეტილი გარკვეულწილად ფიქრობ რეალობას და აი ეს ასე ვთქვათ დოკუმენტები, რომელიც კონგრესში თუ სენატში იწერება, არის ესეთი მაღვიძარასავით მის თავთან ჩართული მოწიკწიკე მაღვიძარა, რომელიც მას ახსენებს, რომ დრო მოზომილი არის მისი და დრო მიდის დასასრულისკენ. არადიპლომატიურ ენაზე ეს გზავნილი, ეს ცდუნებაზე, უბრალოდ ძალაუფლებაზე ვერ ჩამოვაყალიბე, რამდენჯერ უნდა გავიმეორო. ძალაუფლების ცდუნებაზე უარის თქმა, ეს არის ეს შეხსენება და ეს ციკციკი თავთან. საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, საქართველოს ბედს და იმას, ვინ განკარგავს ჩვენი ქვეყნის ბედს, გადაწყვეტენ საქართველოს მოქალაქეები, მაგრამ საქართველოს მოქალაქეებს უნდა მისცენ შანსი, რომ ჩაატარონ სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. და გუშინ ძალიან სასაცილო იყო პარლამენტში, როდესაც ბატონმა გახარიამ ბევრი სიბრიყვა და სისულელე თქვა პარლამენტში და მათ შორის თქვა, რომ ზუსტად ისეთ არჩევნებს ჩავატარებთ, როგორც წინაჯერზე ჩავატარეთო და აი წინა არჩევნები რო ძალიან კარგად ახსოვს თელ მსოფლიოს, სწორედ ამიტომ იწერება ეს დოკუმენტები, სწორედ ამიტომ კეთდება ეს გზავნილები და სწორედ ამას ეუბნებიან მათ, რომ ესეთ არჩევნებს ვეღარ ჩაატარებთ და თუ გაბედავთ, ამისი შედეგი იქნება შესაბამისი. და კი ბატონო, წინა არჩევნების გამოცდილების გაგრძელება არის ის მაგალითად გორში, რომ თქვენს ოფისს თავს დაესხნენ და ეს ძალადობა გრძელდება და აი ეს მაინტერესებს ამ ძალადობას და ზეწოლას ოპოზიციამ რა უნდა დაუპირისპიროს წინა საარჩევნოთ ან როგორი რამდენად ძალადობრივი იქნება ზოგადად თქვენი აზრით ასევე წინა საარჩევნო გარემო. მინდა რომ ყველას კარგად ესმოდეს, როგორც ჩვენს მხარდამჭერებს, ასევე ნებისმიერ რიგით მოქალაქეს და ესმოდეს ხელისუფლებას, რომ ჩვენ დავიცავთ ყველა ჩვენ ასე ვთქვათ, ყველა ადამიანის უფლებას ჩვენს რიგებში, მათ შორის რომ გამართოს პოლიტიკური ბრძოლა კანონით დადგენილ აი ეს მაინტერესებს ზუსტად რომ დაიცავთ ეს გასაგები. მათ შორის სწორედ აი ეს ზეწოლა, რომელიც დღეს საერთაშორისო ასპარეზზე არის მობილიზებული, არის გამოწვეული სწორედ იმით, რომ ხელისუფლებას აქვს დანგრეული, განადგურებული რეპუტაცია. ჩვენ გვახსოვს ამერიკის ელჩის ვიზიტი პროკურატურაში, სადაც პირდაპირ იყო ნათქვამი, რომ მათი ვალდებულება არის, რომ უზრუნველყონ სხვანაირი საარჩევნო გარემო და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გამოიწვევს ძალიან სერიოზულ რეაქციას ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების და ჩვენ ვაპირებთ, რომ სწორედ ეს იყო, ასე ვთქვათ, მათ შორის გორის მსგავს ინციდენტებზე ამაზე ყოველთვის ხდება მყისიერი რეაგირება, მათ შორის დიპლომატიური, ასე ვთქვათ, არხებით და ხელისუფლება შესაბამის გზავნილებს მიიღებს და რა თქმა უნდა, ახლა პოტენციურად ყველას უნდა ახსოვდეს, ვინც ძალადობაში მონაწილეობს, რომ ისტორიას რჩება ეს ასე ვთქვათ ჩანაწერების ისტორიას რჩება ხელნაწერები იწვის, მაგრამ ფირები რჩება და შესაბამისად ვინც მონაწილეობს ახლა პირდაპირ ძალადობაში, კანონის დარღვევაში, ადამიანების დაშინებაში, ცემაში და სხვა უკანონო კანონსაწინააღმდეგო ქმედებებში, რა თქმა უნდა, შესაბამისად მათ პასუხი ამაზე აუცილებლად ადრე თუ გვიან მოეთხოვებათ. კი ბატონო, ისტორიას რჩება ეს, მაგრამ წინასაარჩევნო კამპანია, ასე ვთქვათ, უკვე დაწყებული არის. არჩევნები არის სამთვენახევარში აქედან. ამ წუთას როგორ მოაგვარებს თუ ეს სიტყვა შეესაბამება ამას ოპოზიცია იმას, რომ თანაბარ და ნორმალურ გარემოში ჩაატაროს აი ეს კამპანია. ჩვენ ნახეთ, რომ გუშინ საქართველოს პრემიერ-მინისტრს მოუწია უკვე განცხადება პარლამენტში გამოსვლის დროს გამოძიებული უნდა რომ იქნება მსგავსი ფაქტები და რა თქმა უნდა ამ ვალდებულებას ჩვენ მუდმივად მათ შევახსენებთ.
და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, აქ როდესაც ჩვენ საუბრობთ საარჩევნო გარემოზე და წინა საარჩევნო გარემოზე, ხელისუფლებას სწორედ იმის იმედი აქვს, თათა რომ მათ აქვთ, ასე ვთქვათ, მობილიზებული ადმინისტრაციული რესურსები, ფინანსური რესურსები და ამითი შეძლებენ, რომ დაჯაბნონ, ასე ვთქვათ, ოპოზიცია. მაგრამ იცით რა, მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ ფონზე, რომელიც დღეს ქვეყანაში გვაქვს შექმნილი, როდესაც იცით, აი ძალიან ბევრ ადამიანს ვესაუბრები მე და ფაქტიურად ყველა არის უკიდურეს შიში მომავლის, იმიტომ რომ ეკონომიკა არის ჩამოშლილი, ადამიანებს უკვე არაფრის იმედი აღარ აქვთ და ხვდებიან ძალიან კარგად იმასაც, რომ აი ჩვენ დღეს ვართ იქ სადაც ვართ, სწორედ იმიტომ რომ 8 წელიწადია ეს ხალხი მართავს ამ ქვეყანას, რომელმაც გაძარცვა 8 წელიწადია 9 წელზე ვსაუბრობ. 8 წელიწადია 9 წელზე საუბრობს და ამ საუბრის, იცით, აი ძალიან საინტერესო სტრატეგია აქვს ქართულ ოცნებას. ერთის მხრივ გასული 8 წელი პროპაგანდაზე აქვს პირდაპირ წარსულზე პროპაგანდაზე დაფუძნებული, ადამიანებს თითქოს აიძულებს, რომ თავი მიტრიალებული ქონდეთ წარსულისგან და ამ დროს მეორე ხელით უკვე 8 წელიწადია იპარავს ყველაფერს, რასაც შეუძლია ბიუჯეტიდან და ამაზე არის ხო გადასული, ანუ ქვეყანა ხო რეალურად არ იმართება ეკონომიკური განვითარების მიზნით, არამედ კლეპტოკრატიული, ჩვეულებრივი, კორუმპირებული რეჟიმი ამ დროს ერთის მხრივ აშინებს რაღაცა ქიმერებით საზოგადოებას და მეორე ხელით ძარცვავს მათ უკვე 8 წელიწადია და ეხლა ხალხმა შეიძლება რაღაცა ილუზიები თუ კიდევ ვიღაცას ქონდა, ყველამ ყველაფერი დაინახა და დღეს რეალური მხარდამჭერები დარჩა ქართულ ოცნებას, მე ვიტყვი რომ არიან ესეთები, მაგრამ გეტყვით ვინ არიან ეს ხალხი. ეს ხალხი არის, ვინც არის პირდაპირ დაკავშირებული აი ამ კლეპტოკრატიულ სისტემასთან და მათი პირადი კეთილდღეობა არის დამოკიდებული სწორედ ამ სისტემაზე და ესეთი ხალხის რაოდენობა ქვეყანაში არის ძალიან ცოტა იმ ხალხთან შედარებით, რომელიც ამ მთავრობამ გაძარცვა, გააღარიბა და შესაბამისად ეს ხალხი, როდესაც გვეკითხებით ოპოზიცია რას იზავს, ოპოზიციას შეუძლია მხოლოდ ის გააკეთოს, რაც შეუძლია რომ ხალხს გააკეთოს და ქართველი ხალხი ითხოვს დღეს ცვლილებას. ჩვენი მხრიდან ჩვენ მზად ვართ, რომ ამ ცვლილების უზრუნველყოფაში შევასრულოთ ის როლი, რა როლიც უნდა შეასრულონ პოლიტიკოსებმა, მაგრამ თავის სათქმელ სიტყვის ქართველი ხალხი დარწმუნებული ვარ მათ შორის შემდეგ არჩევნებზე. კი ბატონო, ძალიან სამწუხაროა, რომ NDI-ის კვლევები, რომელიც ყოველთვის ამ პერიოდში ქვეყნდება ხოლმე, ამ წუთას არ გამოქვეყნდა, ეს იმის მიუხედავად ენდობა თუ არა მას ქართული ოცნება. და აქვე მინდა გკითხოთ, თქვენ საუბრობთ, რომ ერთი ხელით ხელისუფლებას ცდილობს ადამიანების თავი მიატრიალოს 9 წელზე, მეორე ხელით აქეთ ურევს რაღაცა მორევს, რომელიც სრულიად ქაოტური არის და ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად კოორდინირებულად მუშაობს ოპოზიცია. შეთანხმდით 6 მაჟორიტარზე თბილისში, დარჩა 2, ამ მიმართულებით რა ხდება, კიდევ იმართება თუ არა კონსულტაციები და როდის უნდა ელოდოს საზოგადოება რაიმე ახალ გზავნილს ან განცხადებას თქვენგან? ჩვენი მხრიდან, როგორც იცით, ჩვენ ასპარეზზე დაუთმეთ სხვა ოპოზიციურ პარტიებს და ამიტომ ალბათ უკეთესი იქნება, რომ ეს კითხოთ არანაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს, არამედ ვინმე სხვას, ვინც უშუალოდ მონაწილეობს ამ პროცესში. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ დავადასტუროთ, რომ იმედი გვაქვს, რომ წარმატებული იქნება ეს პროცესი და ჩვენი მხრიდან, ჩვენ ყველა ვალდებულებას, რომელიც ავიღეთ ამ საკითხებთან დაკავშირებით, რაც შეეხება თანამშრომლობას სხვა პარტიებთან, აუცილებლად შევასრულებთ. კი ბატონო, დაუცებად მინდა გკითხოთ ძალიან ტრაგიკულ ამბავზე 19 წლის ფეხბურთელის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ჩვენ 2 დღე ვსაუბრობთ ამაზე. თქვენ ხომ არ გიჩნდებათ რაიმე კითხვები ამ საქმესთან დაკავშირებით, გამოძიება როგორ მიმდინარეობს, პოლიციის მოქმედებაზე და სხვა და სხვა? ხო, აქ ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა და პირველ რიგში უსამძიმრებ დაღუპულის ოჯახს, მეგობრებს და ახლობლებს. იცით რა, მე აქ ერთ საფრთხეს ვხედავ და ამაზე მინდა რომ ვისაუბრო, იმიტომ რომ რაღაცა ბოლო საათებში თუ ბოლო დღეებში შემხვდა ხშირად კრიტიკა საზოგადოების მხრიდან, იწერება ხშირად, რომ აი რატო მოაწყვეს ეს წვეულება, ვინც მოაწყო, რატო დაპატიჟა უცხო ხალხი. ეხლა ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით, მაგრამ ჩვენ როგორ საზოგადოებას ვქნით, სადაც რაღაცა სხვადასხვა უბნის წარმომადგენლები ცალ-ცალკე უნდა იკრიბებოდნენ, იმიტომ რომ იქ კონფლიქტი არ მოხდეს და ვინმე არ მოკლან. ეს არ არის საზოგადოება, რომელშიც ჩვენ გვსურს რომ ვიცხოვროთ. ჩვენ გვსურს ვიცხოვროთ საზოგადოებაში, სადაც დიახ, ახალგაზრდებს შეუძლიათ გამართონ იმ ხელო წვეულება, რამ ხელოც უნდათ და ვინც უნდათ ის დაპატიჟონ და რამდენი ხალხიც არ უნდა მივიდეს იქ, ყველა მიგრძნოს თავი უსაფრთხოდ. ამიტომ ჩემთვის ძალიან მიუღებელია პირველ რიგში ეს რაღაცა ხაზი, რაც გაჩნდა კრიტიკის. და ამის პარალელურად
ეხლა ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ჩვენ საუბრობდით დაორგანიზებულ ძალადობაზე და როდესაც ხელისუფლების მხრიდან ერთის მხრივ არის სწორედ ორგანიზებული ძალადობის ხელშეწყობა, მათ შორის ჩვენ გვახსოვს იგივე სპორტსმენების გამოყენება და ასე შემდეგ და ფაქტიურად ქართულმა ოცნებამ აქცია რაღაცა სპორტსმენების იმიჯით მოძალადეებად და აჭარაშიც ეს არის პრობლემა. მეორე პრობლემა არის დიახ კრიმინალური სუბკულტურის აღორძინება ქვეყანაში და ეს მოხდა სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ ღიად და აშკარად გვყავს დღეს ხელისუფლებაში პოლიტიკური მთავარი პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც ასე ვთქვათ, თავს იწონებენ საკუთარი კავშირებით ორგანიზებულ დანაშაულთან. არა მხოლოდ კახი კალაძეს, ხალბატონ წულუკიანსაც გულისხმობ და იმასაც გულისხმობ, რომ როგორც აღმოჩნდა, ჩვენი ქვეყნის არაფორმალური მმართველის ვაჟიშვილი ასევე მშვენივრად, ასე ვთქვათ, კომფორტულად გრძნობს თავს საეჭვო რეპუტაციის კრიმინალური წარსულის ხალხთან და აი ეს კრიმინალური, რაც არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ვინც იცის ბიძინა ივანიშვილის ბიოგრაფია, იცის ძალიან კარგად ის საიდან მოდის და ყველას ძალიან კარგად გვახსოვს 2012 წელს მთავარი მოკავშირე ვინ ყავდა ბიძინა ივანიშვილს და ვინ ყავდა 2016 წელს და ვინ ყავდა წინაარჩევნებში. ამიტომ აი ამ კრიმინალური სუბკულტურის აღორძინებას თავისი შედეგები მოაქვს და ჩვენ აიცით ახლა უკვე იმდენი წელიწადი გავიდა, იმიტომ რომ კულტურის შეცვლასაც დრო სჭირდება და კულტურის აღორძინებასაც დრო სჭირდება და დღეს უკვე დგება სწორედ აი ეს შედეგები, რაც უკვე მრავალი წელიწადია ეს პროცესი მიდის, ასე ვთქვათ, ეროზია შეიძლება ითქვას რაღაცა ღირებულებების, რომელმაც გზა გაუხსნა სწორედ აი რაღაც კრიმინალურ მენტალიტეტს და შესაბამისად ეს შემდეგ აისახა იმ შედეგებში, რასაც ჩვენ ხედავთ, იმიტომ რომ ეს ძალიან სავალალო შემთხვევა იყო, მაგრამ ზოგადად გაზრდილია ძალადობა და რა თქმა უნდა, აქ მე არ შემიძლია არ აღვნიშნო ბატონ მდინარაძის გასაოცარი კომენტარი ამ საკითხზე, როდესაც მან თქვა, რომ თურმე ნორმალური არის ის, რომ ესე იგი ახალგაზრდები იჩხუბებენ და იქ ვიღაცა შემოაკვდება ან დასრულდება ფატალური შედეგით. არ არის ეს ნორმალური, არც ერთ საზოგადოებაში ეს არ არის ნორმალური, მათ შორის ისეთ საზოგადოებაში, რომელშიც შეიძლება ბევრი სხვა ეკონომიკური თუ სოციალური პრობლემა იყოს და ის, რომ ქართული ხელისუფლება იმის ნაცვლად, რომ აიღოს პასუხისმგებლობა, მათ შორის გვახსოვს ჩვენ ხო ხორავას საქმესთან მიმართებაში იმის ნაცვლად, რომ გამოძიება ჩატარებულიყო, იმის ნაცვლად, რომ დაესაჯათ რეალურად წყისიერად, ასე ვთქვათ, დამნაშავეები, იქ საქმის შეკერვა, მიმალვა და ასე შემდეგ და რა დაუჯდა სარალიძის ოჯახს, რომ ვინმე საერთოდ რამე, ასე ვთქვათ, პასუხი გაეცა შეკითხვებზე. აი ამ ფონზე, რა თქმა უნდა, ხდება ესეთი ამბავი, ასე რომ ვერ გაიქცევა ხელისუფლება პასუხისმგებლობას მათ შორის იმ პოლიტიკაზე, რომელსაც ის აწარმოებს ქვეყანაში, იმით რომ თქვას, რომ რა მოხდა და არაუშავს, ან კიდევ ვიღაცა მათმა, რა ქვია, პროპაგანდისტებმა დაიწყონ სისულელეების წერა, რომ რატო იკრიბებიან ახალგაზრდები სხვადასხვა უბნიდან თურმე ერთად. არა, ჩვენ ესეთი ქვეყანა, სხვათა შორის ჩემზე უმცროსი ხარ, არ ვიცი, შეიძლება გახსოვს, მაგრამ ჩვენ ცხოვრობდით ესეთ ქვეყანაში, სხვათა შორის, როდესაც ერთი უბნის, რა ქვია, ხალხს არ შეეძლო მეორე უბანში დაბადების დღეზე მისულიყო. მე მივიყვანა ერთხელ სტუმრად ერთი უბნელები მეორე უბანში სტუმრად და პრობლემა შეიქმნა და ეს იყო ჩვენ ბავშვობაში და ჩვენი ბავშვობის დაბრუნება ჩვენ აი ვისაც ის ბავშვობა გვაქვს გამოვლილი ნამდვილად არ გვინდა რა და სწორედ გვინდა ისეთი ქვეყანა სადაც ყველგან ივლის ერთად და იზგნობს თავს დაცულათაც უსაფრთხოთაც და ერთად გაერთობა და ერთად იმხიარულებს და ეს ყველაფერი არ დამთავრდება იმ ტრაგედიით რომლითაც ეს შემთხვევა დასრულდა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მეც მშვიდობიან შეკრებებს და ზოგადად მშვიდობას ვუსურვებ ამ საზოგადოებას. ჩვენ ახლა გადავდივართ ჩვენს მეორე სტუმართან, გიგა ბოკერია გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო გიგა, მოგესალმებით, მადლობა რომ მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა კითხოთ და გესმით ჩემი ხმა? ვეცდები რაც შეიძლება მაღალი ტემბრით ვისაუბრო. არა, კარგად მესმის. კარგი. არ არის საჭირო, ეხა კარგად მესმის. მადლობა. ძალიან კარგი. კიდევ ერთხელ მაყურებლისთვის ამოვიკითხავ ამერიკის შეერთებული შტატების სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარის ჯინ რიშის მიერ ინიცირებულ დოკუმენტს ცვლილებებს, უბრალოდ სადაც საუბარი არის, რომ ხელისუფლებამ უარი უნდა თქვას ძალაუფლების სტუნებაზე. ეს რა სახის გზავნილია, ან ასე ვიკითხავ, ამაზე მეტი რა უნდა გვითხრა სტრატეგიულმა პარტნიორმა იმისთვის, რომ გზავნილი სრულყოფილად მოვიდეს ჩვენამდე. მადლობა კიდევ ერთხელ შესაძლებლობისთვის. მე მგონია რომ აქამდეც
რომ მივიდა საქმე რომ საქართველოს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს თავ მეგობარს ლიდერს თავისუფალი სამყაროსი დაჭირდა ამ ტიპის გზავნილის გაკეთება ეს უკვე აჩვენებს იმას თუ როგორ ჩიხში ყავს ივანიშვილის ქვეყანა შეყვანილი ამ ადამიანებს საქართველოს მეგობრებს შეერთებულ შტატებში და მთლიან თავისუფალ სამყაროში აქვთ როგორც ღირებულებით ეს პრაგმატული ინტერესი და ღირებულებით ინტერესი ზოგადი არსებობს ისინი ზოგადად თავისუფლებას და დემოკრატიას და ქვეყნების სუვერენიტეტს უჭერენ მხარს აგრესიული ავტორიტარული რეჟიმების წინააღმდეგ და მეორე ამ რეგიონში მათ აქვს პრაგმატული ინტერესი რომ საქართველოში არ იყოს ქაოსი საქართველოს იყოს სუვერენული ქვეყანა რაც გულისხმობს დემოკრატიას ქვეყნის შიგნით და მთელი თავისუფალი სამყაროსთვის უკვე მკაფიოდ საფრთხედ დანახული პუტინის რეჟიმი არ გაძლიერდეს ამ რეგიონში საქართველოს დასუსტების არ მისი სუვერენიტეტის მოშლის ხარჯზე იმიტომ რომ უკრაინაში აგრესიის შემდეგ ეს საკითხი პრაქტიკულად გადაწყვეტილია უმრავლესობას პოლიტიკური გაწყობების მიმღები ადამიანების შეერთებულ შტატებში სხვადასხვა ფორმით, მაგრამ ესმის რომ პუტინის რუსეთი და კიდევ ერთი დიდი ავტორიტარული სახელმწიფო არის საფრთხე მთელი თავისუფალი სამყაროსთვის და მისი ლიდერისთვის შეერთებულ შტატებისთვის. ამიტომ ეს არის მათი პრაგმატული და ღირებულებით ინტერესი და ბუნებრივია ეს რეაქცია, უბრალოდ აბსოლუტურად არაბუნებრივია ქართული ხალხის ნების გათვალისწინებით, რომელსაც აქვს დაამყარინება, რომ ამ სამყაროს ნაწილი უნდა რომ იყოს და შეერთებულ შტატების დახმარება ჩვენ ბრძოლაში გვჭირდება. აი ეს არის არაბუნებრივი, რომ აქამდე მივედით, რომ ყავს ხელისუფლება, რომელიც თითქოს ფორმალურად იმეორებს ხოლმე, რომ ხო, დასავლური ორიენტაციის არის, რეალურად კი ყველა ხედავს ქვეყნის შიგნით პირველ რიგში და აქედან გამომდინარე ქვეყნის გარეთაც, რომ ქვეყანა მიდის იმ მიმართულებით, რომელთაც სუსტდება მის სუვერენიტეტი და დემოკრატია და ძალიან სახიფათო ფაზაში შეყავს გარემტრის საფრთხის და შიდა ქაოსის თვალსაზრისით. ამიტომა ეროვნული ამოცანა შემდეგ არჩევნებზე ამ პროცესის გაჩერება ივანიშვილის გუნდის მშვიდობიან არჩევნებში დამარცხების გზით. კი ბატონო და მე აქვე მახსენდება ფრაზები მათ შორის სტატიებიდან დასავლურ მედიაში რომ ივანიშვილი პუტინის მოკავშირეა ეს არ არის სტატიის ნაწილი ეს არის დოკუმენტის ნაწილი ივანიშვილი პუტინის მოკავშირეა და ის საქართველოს წინააღმდეგ საქართველოს დესტაბილიზაციაშია რუსეთის სასარგებლოდ ჩართული და ასევე სტატიის სათაური სადაც საუბარია იმაზე რომ ივანიშვილი პუტინის ლაქი არის ამ ყველაფრის მიუხედავად ირაკლი კობახიძე ამბობს რომ ეს უმძიმეს ჩანაწერი ეროვნული თავდაცვის აქტში გიგა ბოკერიას მეგობრობის შედეგია. ხომ არ გინდათ რომ უპასუხოთ მე მეღიმება მაგალითად ამაზე. იმიტომ რომ ხედავ რომ ამ ხალხს ღირებულებათა სისტემა არ ესმის და არ ესმით ის კონგრესი და სენატი როგორ მუშაობს და როგორ დოკუმენტებს ამზადებენ. კი, აი 90-იანების ხო აი ჩვენი ცუდი და უფრო შორი არა 9 წლიანი წინამორბედობასთან უფრო შორი წარსულის ტიპის მენტალობაა ეს ყველგან შეთქმულების თეორიების ზებნა ბატონ კობახიძე მე თქვი და უნდა გავიმეორო რომ სიამოვნებს ამის გავიმეორება ბოლო პერიოდში ბევრ კომპლიმენტს მეუბნება მიწოდა რომ გოიმებში პირველ ადგილზე არისო ეხლა რომ სენატის რეზოლუციებს მე ვწერ პირველ კომპლიმენტს ვიღებ პირველ ადგილზე ყოფნა მიყვარს მეორეს ვერ დავიბრალებ იმიტომ რომ იმდენად არასერიოზულია რომ არც ხუმრობაც კი კომიკურად გამოიყურება ამ თემაზე სენატი საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე ხალხი რომელიც საქართველოს მრავალი წელია მხარს უჭერს არა რომელიმე მთავრობას არა რომელიმე პარტიას ქვეყანას ვინც მხარს უჭერს კარგად არის ინფორმირებული მრავალი წყაროდან ვერც ერთი ადამიანი ვერც მე ვერც სხვა როგორი პერსონალური კონტაქტებიც არ უნდა კონდეს როგორი კარგი კომუნიკაციის უნარი არ უნდა კონდეს ჩემთავს არ გულისხმობს სხვებს გულისხმობს ვერ შეცვლის რეალობას ქვეყანაში ვერც ლობისტებით ვერც კონსულტანტებით ვერც კარგი ელჩი რო ყავდეთ ამ მთავრობას ან წინამთავრობას იქ იმიტომ რომ რეალობას ხედავს ეს ხალხი და ეს რეალობაა შემაშფოთებელი და ამაზე რეაგირებენ და თუ ლაპარაკი არის ოპოზიციის როლზე ბუნებრივია ჩვენ ყველანი ვინც ქართული ხალხის ნებას გამოვხატავთ სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა ღირებულებების რაღაცა კომბინაციით ცდილობთ რომ საქართველოს მეგობრები დაეხმაროთ ქართულ ხალხს და კი ინფორმაციასაც ვაწვდით ყველანი ოღონდ ეს კი არ განსაზღვრავს იმას რა დაიწერება სენატის რეზოლუციაში ერთხელ უკვე პასუხი გასცა მეორე საქართველოს მეგობარმა ადამ კინსინგერმა როცა ეს კითხვა დაუსვეს მას ქართულმა ჟურნალისტებმა ადამ კინსინგერი თქვენ იცით მაგრამ მაყურებელ მორიცევს არის უკვე ქვედა პალატაში წარმომადგენელ პალატაში საქართველოს მეგობრობის ჯგუფის თანათავმჯდომარე ასევე დიდი ხნის მეგობარი საქართველოსი და მან თქვა რომ უფრო ხშირი კონტაქტი მთავრობასთან გვაქვს ეს ბუნებრივია ქვეყანას მთავრობა წარმოადგენს და სამწუხაროდ დღეს ასეთი მთავრობა წარმოგვადგენს ჩვენ იქ და ვერავინ ვერ მოუგებს კონკურენციაში მთავრობას ელჩს ხელისუფლებას პრემიერ-მინისტრს რომ უფრო მეტი საშუალება ქონდეს ინფორმაციის მიწოდების საქართველოს მეგობრებისადმი ვიდრე ოპოზიციას ნებისმიერ ვიქნები ეს მე თუ სხვა ეს არის სრული სისულე და იმავე ავტორიტარული აზროვნების კვალი აქვს ამას ისი შემდეგი ფაზაც არის აი რაც გვესმის ზოგჯერ უკვე ივანიშვილის გარემოცვიდან პირდაპირ და რაც პუტინის რუსეთში გვესმის რომ იმპერიალისტური დასავლეთი გვერდთვის შეთქმულება იქ ვეღაც წყაროები ყავს მათი მოღალატეები ყავს სინამდვილე პირიქით როგორც თქვენ მოახდინეთ ციტირება კონგრესის ცნობილი დოკუმენტის დიახ
საქართველოში პუტინის მოკავშირე არის ივანიშვილი. ოღონდ ეს ისე კი არ უნდა გავიგოთ მაინც და მაინც. რომ ტელეფონით ურეკავს და ეუბნება რომ ხვალ ეს ქენი და ის ქენიო, ხო? ჩვენი მისი ოპონენტების რადიკალურ ნატოს მაინდა-მაინც ასე ესმის ხოლმე ეს. მე არ ვიცი ეს და ამას შემს მნიშვნელობა რა აქვს. ივანიშვილის პოლიტიკა და ნაბიჯები დღიდან ხელისუფლებაში მოსვლისა პუტინის პოზიციებს აძლიერებს საქართველოში და საქართველოს ასუსტებს. საერთაშორისო ასპარეზზე და ქვეყნის შიგნით. ეს არის ობიექტური შედეგი. იანუკოვიჩიც თავის დროზე თამაშობდა ბევრნაირ თამაშს, ცდილობდა ძალაუფლებაში დარჩენას, დასავლეთთანაც კონტაქტობდა, იძახდა რომ მე არ მინდა რუსეთის ჩექმის ქვეშ ვიყო, თქვენთან მინდა ასოცირების შეთანხმება მინდა, მაგანთან უგორებდა რუსეთს, რა მრავალვექტორიანობის რა თამაში თამაშობდა და ბოლოს ქვეყანა მიიყვანა იქამდე რომ საჭირო გახდა სისხლიანი რევოლუცია, რაც ჩვენ ყველა ვარიანტში უნდა ავირიდოთ თავიდან აქამდე საქმე არ მივა საქართველოში და მე გააქცევა მოუწია საკუთარ ქვეყნიდან მტრის ბანაკში და მისმა მოქმედებებმა მოიტანა ის რომ დღეს ყირიმი და აღმოსავლეთ უკრაინის ნაწილი არის ოკუპირებული პუტინის რუსეთის მიერ. კი ბატონო. ამას აბრალებენ ხოლმე მაიდინის ხელისუფლებას და პირიქით არის ყველაფერი. იანუკოვიჩის დამსახურება ეს და არა იმ ხალხის ვინც გადაარჩინა მთელი უკრაინა და ამაშიც საქართველოსთან ანალოგიაა. ეს კაცი დღეს აძლიერებს პუტინს. ყოველ დღე თავის მოქმედებებით ქვეყნის შიგნით. რადგან საუბარი გვაქვს ყველგან, ხო? უსაფრთხოების სფეროში არ რეაგირებით საქართველოს მოქალაქეების მკვლელობებზე და მკვლელობის მუქარაზე. საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს საკითხის მოხსნით. ქვეყნის შიგნით ორგანიზებული დანაშაულის, კრიმინალების და უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების გაძლიერებით. ქვეყნის შიგნით სიძულვილის თესვით და დაყოფით საზოგადოების ყველა იმ ნარატივის გამეორებით, რაც პუტინის რუსეთს ააქრო, თითქოს თავისუფლება არის საფრთხე ჩვენი იდენტობის ქართულის. თავისუფლების ყველაზე დიდი მონაპოვარია ყველა ერის და ქართველიერისაც მათ შორის. ამ ყველაფრით აძლიერებს და მნიშვნელობა არა აქვს შიგნით ანატომია როგორია ამ შემთხვევაში. კი ბატონო. რამდენად მნიშვნელობა აქვს შედეგს და საქართველოს მეგობრები რეაგირებენ და მინდა წინასწარ გავუსწრო იმ ნარატივსაც, რომელსაც მოველი რომ შეიძლება დაიწყოს, რომ რატო ერევიან ჩვენ საქმეებში პრემიერ-მინისტრის გამოსვლაში იყო ეს ნოტები უკვე ტიპიური პუტინის რუსეთის, რომ ჩვენ ქართველი ხალხი შეურაცხყოფილია აი ამ პოლიტპატიმრის რუას საკითხი რომ დასვეს. ისინი ჩვენ საქმეში კი არ ერევიან. მათ იციან ქართული ხალხის ნება რა არის. ქართული ხალხის ნება, რომელსაც იმეორებს ფორმალურად ეს ხელისუფლებაც კი არის დემოკრატიის არჩევა და თავისუფალი სამყარო. და დემოკრატიას აქვს თავისი წესები. თუ ამ წესებს არ იცავ, მაშინ იწყება ქაოსი და ძალადობა. და ძალადობა ურტყავს უკვე უსაფრთხოებასაც. და ბუნებრივია ამაზე რომ რეაგირებენ, ამიტომ ჩვენი გზავნილია იმისთვის, რომ ავიცილოთ თავიდან ნებისმიერი სახიფათო, კიდევ უფრო სახიფათო სცენარი, ვიდრე აქამდე ქონდა იანუკოვიჩის სცენარი. კი ბატონო, მათ კარგად იციან ქართველი ხალხის ნება, ისინი არიან გულმხურვალე კი ბატონო, გულმხურვალე მოკავშირეები და ასე ვთქვათ, მხარდამჭერები საქართველოსი და რადგან ამ დოკუმენტზე ვსაუბრობთ გიორგი რა თქმა უნდა და რადგან გიორგი რურო ახსენეთ და ამ დოკუმენტზე ვსაუბრობთ, აქვე ვიტყვი რომ და პუტინი ახსენეთ, თქვენ პუტინი ოღონდ კლავს თავის ოპონენტებს, ჟურნალისტებს და იმას, ვინც და მისი მოკავშირეები და ჩვენ ასეთი გზავნილები ბოლო დროს ვნახეთ კიდევაც, მაგრამ ივანიშვილს ადრე თუ გვიან დარწმუნებული ვარ მოუწევს რურუას გამოშვებას, უბრალოდ მე მინდა თქვენ კითხოთ თქვენ როდის გესახებათ რომ რურუა დატოვებს საპატიმროს, რომელიც ამ დოკუმენტში კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიტყვი რომ მოხსენიებულია როგორც პოლიტპატიმარი და ნახსენებია რომ ის პოლიტიკური მოტივებით არის დაკავებული. დიახ, ეს არის ნახსენები და ამაზეც უნდა ვისარგებლო კიდევ ერთხელ თქვენი ეთერით და მადლობა რომ ყველას ესმოდეს, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ამ ბინძურ კამპანიას ახლა ამ კონკრეტული პირის წინააღმდეგ, რომელიც არის დასტური პოლიტიკური მოტივის ოცნების პროპაგანდას ივანიშვილის გონია, რომ ამ ნიაღვარით პროპაგანდის გაამართლეს მისდაჭერას და ყველა საქართველოს პარტნიორის თვალში, როცა ხედავენ რომ მთავრობა აორგანიზებს პროპაგანდას ასეთს, ისეთ საქმეებზე, რომელსაც გამოძიებაც კი არ აქვს დაწყებული და რომელსაც ამ პირის წინააღმდეგ ბრალიც კი არ წაუყენებენ, როცა ეს პირი დაკავებულია ისეთი დანაშაულისთვის, რასაც არავინ ციხეში დღეს არ ზის, ყველა გირაოთია ხოლმე გარეთ და ეს ჩატოვეს, ეს დასტურია ყველასთვის, რომ პოლიტიკური მოტივია და აქ პრინციპის საკითხია და არა რომელიმე პერსონის. მე ვიქნები ეს გიგი უგულავა, ოქროაშვილი თუ რურუა თუ ნებისმიერი სხვა თუ ხაზარაძე. პრინციპის რომ არ შეიძლება არც მთავრობას, არც გუშინდელს, არც დღევანდელს, არც ხვალინდელს არ უნდა შეეძლოს, რომ როცა გააბრაზებს ვინმე მის წინააღმდეგ პროტესტის ორგანიზებით, ის დაიჭიროს იარაღის ჩადებით და მე სხვებისგან განსხვავებით გირაოთი არ გამოუშვას. და ღიად ილაპარაკოს როგორც ივანიშვილმა ქნა, რომ რახან გამაბრაზეთ, ეხა ყველას დაგიჭერთო. და თან იქამდე გადაგდებული ყავდეს საზოგადოება პროპორციულ არჩევნებზე სისხლიანი გავრილობის ღამის მერე დაპირდა დასამშვიდებლად საზოგადოებას. გადაგდება არ შეიძლება ანგარიშვალდებულების გარეშე არ არსებობს წარმატება ქვეყნის არც ეკონომიკური, არც უსაფრთხოებაში, არც არაფერში. თუ მთავრობა არ არის ანგარიშვალდებული საზოგადოების წინაშე და ეს არის ჩვენი მეგობრობის გზავნილი. რაც შეეხება პროგნოზს. ასეთი არასტაბილური ნერვოზული რეჟიმის პირობებში პროგნოზების გაკეთება უსარგებლო საქმეა. ეხლა ვინ იფიქრებდა, რომ ამ შეთანხმების შემდეგ რა მარტის საათს, რომელიც მიხედვით ყველა პოლიტპატიმარი გავრილობის ღამის შემდეგ დაკავებული ამას ხარს უსვამთ, რომ სხვებიც არსებობენ რაც პოლიტიკური მოტივით მოხდა დაკავება საქართველოში დღეს ციხეში მждომი ადამიანები. რა იყო გავრილობის ღამის შემდეგ დაკავებულ ადამიანებზე, ხო? უნდა გაეშვა
კორონავირუსის კრიზისმა რომ გადაიარა ინვესტიცია რომ ჩადეს პროპაგანდაში რომ ამათ არასოდეს არ გაუშვებთ ესერი არიან კვლელები ქურდები მილიონების გიგი უგულავაზე ოქროაშულზე ჩვენზე ყველაზე იყო და მერე მოუწია მაინც საზოგადოების წნეხის და მეგობრების წნეხის ქვეშ გაშვება მათი ხო ამაში არანაირი გონივრული ლოგიკა არ იყო ჯობდა რომ თავიდანვე გაეშვა და თვითონაც არ მიიღებდა საკუთარ გარემოცვის ცვალში ამ ბზარს და ზიანს მაგრამ არანორმალური ვითარებაში მყოფი ადამიანია ხა ივანიშვილი პოლიტიკურად არის ნერვოზში ამიტომ ვერ ვიტყვით ხვალ უნდა კი არ გუში უნდა გაეშვა რურვა მისთვის უკეთესი იქნებოდა კი ბატონო შეიძლება მოუწიოს ერთ კვირაში გაშვება შეიძლება ერთ თვეში არ ვიცი მე ვიცი ის რაც ქვეყანას სჭირდება რომ ამ ყველა ზიანის მერე რაც მან მოუტანა საქართველოს ეხლა მაინც გონს მოიგოს და დამატებითი რისკები არ შეუქმნას ჩვენ ქვეყანას შეეგუოს იმას რა ვერდიქტსაც გამოუტანს საქართველოს ამომრჩეველი და მე ჩვენ დემოკრატიულმა ოპოზიციამ იმ კოალიციამ რომელიც მოიგებს არჩევნებს უნდა ამ ჩიხიდან გამოვიყენოთ ქვეყანა სიძულვილის დაპირისპირების და ისტერიკის გარეშე მშვიდად ისაც ბევრი გასაჭირი გვაქვს ამ კორონას ფონზე ეკონომიკური და გარემტრის ფონზე უსაფრთხოების და გვჭირდება მშვიდი და გონიერი მაგრამ ძალიან სწრაფი ნაბიჯები რომ არ გავიმეოროთ ის შეცდომები რაც ქონდა ბატონო კი გაისწორეთ აქვე გაზუსტებისთვის კითხავთ რა უნდა იყოს ეს სწრაფი ნაბიჯები იმიტომ რომ რა უნდა დაუპირისპიროს ამ პოლიტიკური ნევროზის ფონზე ხელისუფლების მუდმივი თითის შვერის სტრატეგიას ბრალდებებს და ძალადობას ოპოზიციამ ეს კითხვა დაუსვი საუბრობ სამართაშვილსაც და ბატონო ხედვა მომავლის ხედვა ხალხმა უნდა გაიგოს რას გავაკეთებთ ჩვენ და ევროპული საქართველოს ამაზე ვაპირებთ დროის დათმობა სამისთვის ორი მთავარი საკითხი, მოდი ვთქვათ, სამი. პირველი, ხალხმა უნდა გაიგოს, რომ ეხა არ ხდება ივანიშვილის შესვლა რომელიმე ერთი პირით და ისევ იმ გამოწვევის წინაშე დადგომა, თუნდაც უკეთესი მთავრობის პირობებში, რასაც ქვია ერთპიროვნული ან ერთი გუნდის აბსოლუტური კონტროლი ყველა შტოზე ხელისუფლების. ეს არ მოხდება, ვერ მოხდება, ჩვენ ამას უკვე მივახციეთ საარჩევნო სისტემითაც და საზოგადოების ზრდითაც. მრავალფეროვანია ქართული საზოგადოება. მეორე, ის კოალიცია, რომელიც კომპრომისებზე წასვლას შეძლებს ერთმანეთთან, მიხოთ რომ ჭრელი იქნება პირველ 100 დღეში. განახორციელებს ეკონომიკურ რეფორმას, რომ გადასახადებებმა დაიწიოს, რომ ადამიანებს ამ გაჭირვების დროს მთავრობამ არ ამოაცოლოს ჯიბიდან ამდენი ფული და ყველას მიცეს შანსი თავისი შრომით მოიპოვოს საკუთარი კეთილდღეობა და კონდეს ბედნიერებისკენ სწრაფის შანსი, რომ ბიუროკრატისთვის კი არ იყოს ეს ქვეყანა, არამედ ადამიანისთვის სახელმწიფო უნდა იყოს მის სამსახურში და არა ცუდი ან თუნდაც კარგი ძიძის როლში. მთავრობა არ არის მშობელი. მეორე, რაც ვერ შეძლო ერთ-ერთ თაობის პოლიტიკურმა ელიტამ. ჩემი ჩათვლით, ეს არის დამოუკიდებელი სასამართლო. პირველ 100 დღეში რადიკალური რეფორმა, მოქალაქეების ჩართვა მართლმსაჯულებაში, ნაფიცსაჯულები და ქვეყნის გარეთ გატანა პრეცედენტების ბოლო ინსტანციის. იმ ქვეყნის სასამართლოში, რომელსაც აქვს რეალური ტრადიცია დამოუკიდებლობის. რახან ჩვენ შიგნით ჩვენ ეს ახლა ვერ შევძელით სამწუხაროდ. და ბოლოს თავისუფალ სამყაროში დაბრუნება უსაფრთხოების სფეროში მყარი კურსი იმაზე რომ პუტინის რუსეთის საფრთხე შევამციროთ და ვიყოთ თავისუფალი სამყაროს ნაწილი ძლიერი დემოკრატიული და დიახ სეკულარული სამოქალაქო სახელმწიფო სადაც ყველა მოქალაქე მიუხედავად იმისა რა კუთვნილს არის თანასწორი სამოქალაქო თავისუფლებებში. კი ბატონო თქვენ საუბრობთ პოსტსაარჩევნო პერიოდზე უკვე მაგრამ იქამდე წინასაარჩევნო კი ბატონო და წინასაარჩევნო კამპანიას და მათ სტრატეგიას ძალადობრივ სტრატეგიას ზეწოლის სტრატეგიას რას დაუპირისპირებთ იმიტომ რომ აქვე შეხსენებისთვის ვიტყვი მე სუსში ჟურნალისტების, რესპონდენტების, კადრში მოხვედრილი, სიუჟეტის კადრში მოხვედრილი ადამიანების დაბარება, შემდეგ მათი დაშინება და უარყოფა და აი ასე შემდეგ დაუსრულებლად ამას რას დაუპირისპირებთ წინასაარჩევნოდ. ვერ დაშინებენ ჩვენ საზოგადოებას. აქტიობას საზოგადოების. ჩვენი როლი დემოკრატიული პარტიების არის რომ დავეხმაროთ ყველა მოქალაქეს და ასეთია უდიდესი უმრავლესობა, ვისაც სურს რომ საარჩევნო კამპანიაში მიიღოს მონაწილეობა, მოისმინოს ჩვენი განსხვავებული ხედვები ერთმანეთისგან როგორ უნდა გამოვიდეთ ამ ჭყიდან, მათთან ერთად აქტიობა. თუ არის მასობრივი სამოქალაქო აქტიობა, აი როგორც იყო მაგალითად პირველ ტურში საპრეზიდენტო არჩევნების, ხო? საპროტესტო ელექტორატის. ყველა ეს დაშინება, მოსყიდვა და გვესმის რომ ამაში უპირატესობა ექნება. ხო ივანიშვილს რესურსებში და ფულში, ადმინისტრაციულ რესურსში და კრიმინალებიც ავტომატურად რაღაც დრომდე მაინც არიან ხოლმე მათი მოკავშირეები, ვინც ასეთი ავტორიტარული ხელისუფლების წევრია, ხო? მაგრამ თუ ისინი ხედავენ რომ არის სამოქალაქო აქტიობა და რწმენა იმისი, რომ ეხა შეიცვლება ეს ხელისუფლება და ამ რწმენას არავინ არ უნდა შეუქმნათ პრობლემა. მაშინ ყველა ეს მეთოდი, ეს ბინძური და უკანონო მეთოდი არის უძლური, რომ წინ დაუდგეს საზოგადოებას, ეს ჩვენ ანახი გვაქვს არაერთხელ საქართველოში. ძალიან დამაინტერესა, ახლა თქვენი აზრი მაინტერესებს კახა კალაძის გადაცემების სერიაზე და იქამდე მან თქვა, რომ სიმართლის მუშტი მოხდება ყველა ცხვირპირში, ვინც არასწორად იმოქმედებს და შემდეგ ვნახეთ სხვადასხვა ტელეკომპანიის სისხლში რაღაც არ ვიცი, ჩაწოლილი თუ ჩამოწვეთილი ლოგოები. ეს სტრატეგია, რა შედეგის მომტანი იქნება მათთვის, ეს მაინტერესებს, თქვენი აზრი მაინტერესებს ამაზე.
კი, ჯერ რატო ქრენს მე ამასაც მეკითხებოდი, თქვენ არ გიკითხეთ და მაინც ვიტყვი. ეს არის გამოხატულება იმ შიშის, რასაც რამაც მოიცვა ივანიშვილმა მის გარემოსვა, ძალაუფლების დაკარგვის შიში. და ამაში მართლები არიან, სწორად ეშინიათ, უფრო მეტად უნდა ეშინოდეთ. ისინი დაკარგავენ ძალაუფლებას და ამ აგონიაში არიან, ამ აგონიის პირობებში ხედავენ, რომ მედიას ვერ აკონტროლებენ, მიუხედავად ყველა უკანონო მცდელობისა. აი სახალხო დამცველი იყო მოსული პარლამენტში, ძალიან კომიკური იყო, ის გულწრფელი ფრაზები ისმოდა, რომ თქვენ ხედავთ, რომ ერთი ტელევიზია კი დაუბრუნეთ მესაკუთრეს, ანუ ჭყელს ჩავიგდეთ, მაგრამ ციფრული ტექნოლოგიები განვითარდა და სამი ახალი გაიხსნა, ანუ პირდაპირ მიმართავდნენ, მოთქვავდნენ სახალხო დამცველთან, რომ ვერ ვაკონტროლებთ მედიასო. დიახ, ყველა მცდელობის და ავტორიტარული ინსტინქტის მიუხედავად მედიას ვერ აკონტროლებენ და იქ ხედავენ პრობლემას პოლიტიკური ოპონენტების შემდეგ ევროპული საქართველოს იქნება ეს თუ სხვა ოპოზიციური პარტიები, რომლებიც დიდი ხანია დემონიზებული ვართ, ეხლა გააწყდეს, რომ უნდა რესურსი დახარჯონ მედიუმზეც ძალიან დიდი, ხა მანდატს შევებოდნენ, მაგრამ ეხლა გაორმაგებულად უნდა რომ ეს გააკეთონ და გონიათ, რომ ამით შეცდომა შეიყვანენ ქართულ საზოგადოებას ან ამორჩეულს და ცდებია. ყველა ეს ავტორიტარული მეთოდი ფუჭი აღმოჩნდება, მაგრამ ცუდი რაც არის სიძულვილის დაპირისპირების და საზოგადოების დაყოფის გაღრმავება, როცა ასეთი მნიშვნელოვანი არჩევნები მოდის, ხო, როცა სისხლიან ლოგოებს ხატავ, რომ წვეთავ სისხლია, როგორც მეორე ტურის წინ იყო ერთ-ერთ პროპაგანდის ორგანო ტელევიზიაში, დიდ ტელევიზიაში საქართველოში გამოიცანით რომ გულისხმობ, არ ვიტყვი მის სახელს. ყველამ გამოიცნო და ასე რომ გვახსოვს ეს რაღაც სრულიად აბსურდული ბილბორდები მათ შორის და მე აქვე დავამატებდი, რომ მე მგონი მართლა ძალიან დაბალი წარმოდგენა აქვთ ამ ადამიანებს თავის ამომრჩეველზეც კი მათ შორის. კი, მაგრამ მაინც სუდ როლს თამაშობენ, მაინც ზიანი მაინც მოაქვთ სამწუხაროდ. ვერ მოიგებენ ამით, ვერ შეინარჩუნებენ ძალაუფლებას, მაგრამ ზიანი მოაქვთ. ასეთი პერიოდი ყოველთვის არის ნერვოზული, ხო, როცა დემოკრატიული ტრადიცია მიუხედავად 2012 წლის პრეცედენტისა, რომ მშვიდობიანად შეიცვალა არჩევნების ხელისუფლება, მაინც სუსტია საქართველოში და მოკლევადიანია. და მთავრობა, რომელიც ასე იქცევა, რომ ასე სიზულულს თესავს მისი ოპონენტების მიმართ, აშენებს საკუთარ ბიუროკრატიას, იმ მომხრეებს, ვინც ყავთ, რომ თურმე აქ რაღაც სამოქალაქო ომი იქნება, რომელიც არ იქნება არც შემთხვევაში, დანაშაულს ჩადის ქართული საკუთარი საზოგადოების წინაშე. ჩვენ ხო გვახსოვს წინ არჩევნების მერე, რომ იძახდნენ თუ წავაგეთ სამოქალაქო ომი იქნებაო. არანაირი სამოქალაქო ომი არ იქნება, ხაზი მინდა გაუსვამას ვერ შეძლებენ, მაგრამ ეს არის დანაშაული, ხო? თქვენ ბილბორდები ახსენეთ, მე გულისხმობდი ეთერში ეს სისხლი გადმოდიოდა უკან ფონზე. ცნობილი ფილმი იყო ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში მე ვიტყვი, რადგან თქვენ არ ამბობთ. კი ბატონო. დიახ, თქვენ გამოიცანეთ. უმრობდი როგორ არ ვამბობ, მათ ეთერში მაქვს ეს ნათქვამი, დიახ, თქვენ მოიგეთ. კი ბატონო, ბატონო გიგა, ბოლო კითხვა მინდა რომ დაგისვათ. მთავრობამ მომავალში ეს აღარ უნდა გააკეთოს. საკუთარი ოპონენტებს შეიძლება თავს დაესხა, აკრიტიკო მათი არაკომპეტენტურობა ან შენიაზეთ უსინდისობა, აი როგორიც არის მაგალითად გახარია, გუშინ მყავდა არაკომპეტენტური და უსინდისო, ხო, რაღაც მითი რო არის მასზე შექმნილი. მაგრამ მათი მომხრეების, ამომრჩევლების და მედიის ასე დემონიზება და დაყოფა საზოგადოების არის ქვეყნის წინამდე დანაშაულის ჩადენა. ჩვენ ეს წარსულს უნდა ჩავაბაროთ. არა აქვს მნიშვნელობა როგორ მიუღებელი შეხედულება. კი ბატონო, ჩავაბაროთ ბატონო გიგა წარსულს, ჩვენი დრო ლიმინირებულია და ამიტომ ბოლო კითხვას დაგისვამთ. ოპოზიციის კოორდინაციაზე მინდა რომ კითხოთ, თბილისიდან 6 ოლქში ვიცით კანდიდატები დარჩა 2 ოლქი. რაღაცნაირად ყოველს თითქოს დაავიწყდა როგორც მინიმუმ ამ კვირაში ეს, ასე რომ მაინტერესებს თქვენგან. თქვენ არა მედიით ნაკლები გაშუქება იყო. მე მგონი შეიძლება ვწდებია, მაგრამ არა მგონია. და მაინტერესებს რა ხდება ამ მიმართულებით, ლაპარაკობთ, ვისთან ლაპარაკობთ და როდის უნდა ველოდოთ ამ 2 ოლქში კანდიდატების დიახ, ყველა ის მესმის, მე იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე. როდის არის ეს მალე? დროც ცოტა რჩება და მნიშვნელოვანი. მე მოგულისხმობ არა კვირეებს, არამედ დღეებს. ახლა ზუსტი თარიღი რო არ გითხრათ, იმიტომ რომ არ ვიცი ზუსტ თარიღი, მაგრამ მასშტაბ, ანუ კალიბრს გეუნებით დროის, ასე ვთქვათ. და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ 2 ოლქში შევთანხმდეთ. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იყოს პოზიციები, რომ აი ამ ოლქში ხო არ ჯობია რომ რამდენიმე კანდიდატი იყოს, მე პირადად მგონია და ევროპულ საქართველოს რომ ჯობია რომ ყველა ოლქზე შევჯერდეთ, თბილისში ეს საკვანძოა, სანამ მე გადავალთ სხვა ოლქებზე და იქ შევაფასებთ ვითარებას, საჭიროა თუ არა რომ ერთ კანდიდატი იყოს და ყავს თუ არა ასეთ კანდიდატები ოპოზიციას, მაგრამ თბილისში შეჯერება, რაც უზრუნველყოფს პირველ ტურში თბილისში გამარჯვებას, იქნება გარდამტეხი ფაქტორი, რომ რისკები შევამციროთ ქვეყნისთვის ასეთი არასტაბილური და ნერვოზული რეჟიმის პირობებში, რაც ივანიშვილის რეჟიმია, რომ პირველი ტურიდანვე შეეგუოს მარცხს. და მე იმედი მაქვს, რომ სწორედ ასეთ ფიგურებს ვიპოვით, თქვენ და შევახსენოთ საზოგადოებას, რას გულისხმობს ევროპული საქართველო. ჩვენ, როდესაც ამას ვიძახით, ეს ფიგურები უნდა იყვნენ შემკრები საპროტესტო ელექტორატის, რომელიც არის უდიდესი უმრავლესობა და მეორე მხრივ, საერთო ჯამში ის სპექტრი ადამიანების, ვინც შერჩეული იქნება, უნდა გამოხატავდეს იმ მრავალფეროვნებას, რომელიც ოპოზიციაში არსებობს. იმ ოპოზიციაში, რომელიც ამ იდეის გარშემო
გარშემო არის გაერთიანებული. მე არ ვესხმი თავს არავის, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს და თქვა არ უნდა ამას შემოურთეს, ეს მათი უფლებაა, თუმცა უკვე ის პოლიტიკური ძალები, ვინც შეჯერდა ამ 6 კანდიდატზე და იმედი მაქვს არის შეჯერდება დარჩენ 2-ზეც, გამოხატავს უდიდეს ნაწილს საპროტესტო ელექტორატის და საკმარის იქნება ივანიშვილის პირველ ტურში დამარცხებისთვის და მშვიდობიერად მისი გასტუმრებისთვის ხელისუფლებიდან. კი ბატონო გიგა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ვხედავთ ტბაზე ხართ, სასიამოვნო დასვენებას გისურვებთ. მე კი მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, ორშაბათს დღის სტუმარს ნათია გოგსაძე გააგრძელებს, ხოლო დღეს საღამოს არ დაგავიწყდეთ უყუროთ შაბათის მთავარს მიშა სესიაშვილთან ერთად ძალიან საინტერესო რეპორტაჟებით. დიდი მადლობა რომ გვიყურებდით, კარგად ბრძანდებოდეთ.